კვლევის ჩატარების იდეა გაჩნდა, მას შემდეგ რაც გავიგეთ, რომ თბილისის ისტორიულ ნაწილში საკმაოდ ისეთი მსხვილმასშტაბიანი პროექტების განხორციელების იდეა არსებობდა. კულტურული მემკვიდრეობის დაცვა, მიწათსარგებლობა, ტრანსპორტი, კვლევამ თითოეული ამ მიმართულებებით არაერთი ხარვეზი აჩვენა. ჩვენი საკვლევი არეალი ძირითადად მოიცავს აი ტერიტორიას, რომელიც იწყება სასტუმრო რედისონის არეალიდან, ან ძირი რო წარმოვიდგინოთ, მიუყვება მთლიანად მტკვრის სანაპიროს და მთავრდება აკადემ ქალაქის ტერიტორიასთან. ასევე არის მსხვილმასშტაბიანი პროექტი, რომელიც იგეგმება საქანელას ქუჩის მიდამოებში, რამდენიმე ობიექტი, რომელიც გვხვდება ქიაჩელის ქუჩის ძირში სანაპიროს გასწვრივ, ეს არის ლაგუნა ვერეს არეალში დაგეგმილი, ეს ძალიან გახმაურებული მასშტაბური მშენებლობა და ასევე ცირკის უკანა მხარეს ესეთი ძალიან მსხვილი პროექტი, რომლის მშენებლობის სურვილით არსებობს ამ ეტაპზე. პროექტების დასრულების შემთხვევაში დაირღვევა მტკვრის მარჯვენა სანაპირო ზოლის მთლიანობა და ისტორიული ხედებიც რადიკალურად შეიცვლება. ქვედა ტერასაზე განთავსებული შენობები არასოდეს არ ფარავდნენ ზედა ტერასაზე და იყო ეს ტერასულად განაშენიანებელი ქალაქი და ეხა ამ საკუთრებით კარგად ხო, იქით კარგად ჯერ კიდე იკითხებ. პრინციპში ამას თუ შევხედავ, რომ წარმოვიდგინოთ, რომ არ იყოს აი უკვე ეს ქალაქი გამოჩნდებოდა და მას შემდეგ რაც ეს სატივე აშენდა, უკვე მის უკან დაიმალა ქალაქი. ანალოგიური მოხდება ამ ახალი მშენებლობების პირობებშიც, პრაქტიკულად აი ეს ნაწილი მთლიანად დაიმალება. ეს ცვლილებები დედაქალაქის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის ძირითად პრინციპებსაც ეწინააღმდეგება. აქამდე ბევრჯერ გვინახავს მშენებლობის განსახორციელებლად, როგორ მოუხსნიათ ადგილისთვის სარეკრეაციო ზონის სტატუსი. ეს პრაქტიკა დღესაც გრძელდება. ეხა არ ჩანს უბრალოდ ცირკი. აი იმ სახლიდან პირდაპირ იყურები და ჩანს ცირკი. და ეხა ამ შენობების აშენების შემდეგ, ანუ ეს ცირკი საერთოდ არ გამოჩნდება და ეს კანონმდებლობითი პრობლემა, იმიტომ რომ მას აქვს თავის ვიზუალური დაცვის არეალები და ვერაფერს ვეღარ იზამი. ეხა რაღაც კორიდორები დაუტოვო და კორპუსებს შორის გამოჩნდეს ცირკი, მაგრამ ფაქტია, რომ პრინციპში კანონი კულტურული მემკვიდრეობის შესახებ ამას გძალავს. მაგნავერის მიმდებარედ რაც იგეგმება, იქ გვაქვს ესეთი სიტუაცია, რომ არ არის თქვა იგივე რისკები შეფასებული, გარემოს დაცვითი რისკები, ვიცით, რომ აქ გადის მდინარე ვერეს კოლექტორი,
ეს იყო დატყვევის არეალი ვერეს წყალდიდობის დროს და ისე გაიცა განაშენიანების, ისე დამტკიცა განაშენიანების რეგულირების გეგმა, რომ ეს საფრთხეები არ არის ადეკვატურად შეფასებული. შესწავლილი მასალიდან ჩანს, რომ არეალში ინტენსიური ტემპით აპირებენ გაგრძელდეს ისტორიული ქუჩების კვალის წაშლა, უხეში ჩარევა ლანდშაფტში, მწვანე სივრცეების ნაგებობებით ამოვსება. ეს პაუზები, მწვანე პაუზები, რომელიც გვაქვს, მტკვარსა და ქიაჩერის ქუჩას შორის, რომელიც ებმის ვერის პარკს, ეს ძალიან ესეთი კანონით იცავს ამას, რომ უნდა მოხდეს ამ პაუზების, ამ სივრცეების დაცვა. რასაც აქ ხედავთ, მაგალითად, ქიაჩელის არეალში სისტემური ხასიათი აქვს, აი ამ მწვანე ზოლის ფრაგმენტაციას. აი 90-იანების განსხვავებით მაინც ეს განსხვავება არის, რომ იმ შემთხვევაში თუ ვიღაცა იძახდა, რომ აი კი, მაგრამ რაღაცა კანონგარეშე შენობებია, ახლა ეს ყოფილი დაკანონებულია და უბრალოდ არ ვაღიარებთ. მხოლოდ ფურცელზე ვაღიარებთ ყველა დოკუმენტს აბსოლუტურად, რაც ეხება მშენებლობას. და განსაკუთრებით კულტურულ მემკვიდრეობას. პრინციპში გენგეგმებსაც და გენგეგმასაც, იმიტომ რომ გენგეგმა აბსოლუტურად პრაქტიკულად გამორიცხავს ამ ყველაფერს. ისეთი სარეკრეაციო ნაკვეთების თუ ნაწილების ათვისება ხდება, რომელიც მანამდე არასდროს არ ყოფილა სამშენებლო დანიშნულებით გენგეგმას არასდროს განუსაზღვრავს. თავისთავად ურბანული ნაწილი და ქალაქი არ არის პარი და რაღაცა მუზეუმი არ არის, განვითარება და უნდა განვითარდეს, უბრალოდ ამ ახალმა განვითარებამ ძველი არ უნდა წაშალოს. თბილისის ამ ისტორიული მონაკვეთის ჩამოყალიბება მე-19 საუკუნეში იწყება. ისტორიულ რუკებზე ჩანს, რომ მდინარე ვერეს გასწვრივ ბაღები ყოფილა გაშენებული, ხოლო დღევანდელი ცირკისა და აკადემქალაქის არეალი სამხედრო დანიშნულების ობიექტებს ეკავა. მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში გაშენდა დღევანდელი ქიაჩელისა და ახვლედიანის ქუჩების, ასევე საქანელას ქუჩის მიმდებარე არეალები. მთელი ის მიდამო არსებითად შეიცვალა საბჭოთა პერიოდის პირველ ნახევარში, როცა 1930-იან წლებში გადაკეთდა გმირთა მოედანი, აშენდა დღევანდელი თამარ მეფის ხიდი და ცირკის შენობა. მდინარის ნაპირები კი მათ გასწვრივ ავტომობილებზე ორიენტირებული მაგისტრალების მოწყობით სრულად შეიცვალა. თუმცა ამ მასშტაბური ცვლილებების პარალელურად ბულვარები და პარკებიც მოეწყო. მნიშვნელოვანია ისიც, რომ საბჭოთა პერიოდში სხვადასხვა დროს განხორციელებულ სარეკონსტრუქციო სამუშაოების მიუხედავად, თბილისის ეს ისტორიული ნაწილი თავის ძირითად მახასიათებლებს ინარჩუნებდა. ესაა მჭიდრო კავშირი ლანდშაფტთან და დახრილ რელიეფზე შენობების გრადაციული განფენა. სანაპიროები ბოლო დრომდე რჩება ძალიან მნიშვნელოვან გამჭოლ არტერიებად. სამწუხაროდ არა გვაქვს ამ არტერიის რაღაცნაირად ალტერნატივა დღემდე და არც რაღაცა დიდწილად შემოვლითი, ვთქვათ, გზის მშენებლობა არ დგას ჯერჯერობით დღის წესრიგში. ამიტომ ნაკადები ამ არეალში არ დაიკლებს სამანქანო ნაკადები და ეს გამჭოლი ფუნქცია ქალაქს ჭირდება მით უმეტეს ისეთ ქალაქს, რომელსაც ესეთი გრძივი ფორმა
აქვს, ხო? როგორც კი აქ განაშენიანება ჩნდება, აქ აუცილებელი ხდება ქუჩის განსხვავებული დიზაინის მოწყობა, რაც მერე თავისთავად გამტარუნარიანობას ამცირებს ამ ტერიტორიაზე. ეს არ ნიშნავს იმას, რომ სანაპირო ზოლი არ უნდა იყოს ადამიანზე მორგებული, არ უნდა მოეწყოს გადასასვლელები და ასე შემდეგ. ამაზე პოზიცია ქალაქს და მუნიციპალიტეტს არ აქვს. და ეს სისტემური ხედვა არ არსებობს ესეთ გადაწყვეტილებებში სამწუხაროდ. ჩვენი პოლიტიკა დღეს არის ორიენტირებული მაქსიმუმ 4 წელიწადზე. არავინ არ ფიქრობს გრძელვადიან მასშტაბში რა ხდება. ეხლა რასაც ვაშენებ, მე შემდეგ ჩვენ თაობას მოუწევს ძალიან დიდი თანხის დახარჯვა, რომ ეს ყველაფერი გამოასწოროს არა ვიზუალური თვალსაზრისით, არა ვიზუალური კუთხით საუბრობ, არამედ აი იგივე კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებით.